შეიძლება. იბატონო. მადლობა. მოგესალმებით, მე გახლავართ თბილისის 115 საჯარო სკოლის მუსიკის მასწავლებელი ინგა ბარამიძე. ჩემი თემა გახლავთ მითოლოგიური თემები თანამედროვე კომპოზიტორების შემოქმედებაში, რუსთან მეიფარიანის ვოკალური ციკლისათვის ორფეას მოგზაურობა. შესავალ ნაწილში მიმოვიხილა ცოტაოდენ ჩემი სკოლის შესახებ და ასევე იმ უნარების შესახებ, რაც მე დამჭირდა ზუსტად სასწავლო პროცესში და კონკრეტულად ჩვენი კომპლექსური დავალების, ასე ვთქვათ, შედეგამდე მიყვანისათვის. 2021-2022 სასწავლო წელს ჩვენი სკოლა აღიჭურვა თანამედროვე ტექნოლოგიებით, მუსიკის საგანშეს ძალიან დიდი შესაძლებლობა მოგეხსენება, თითქმის ყველა აუდიტორიაშია პროექტორი, რომელიც საშუალებას მაძლევს ორივე საფეხურზე შევასრულო კომპლექსური დავალება, როგორც კურიკულუმით გათვალისწინებული, ისე დამოუკიდებლად. ვინაიდან დიდია მოსწავლეების ინტერესი სამინისტროს მიერ მოწოდებული მასალის მიმართ, ჩემი დაკვირვებებით კომპლექსურ დავალებაზე მუშაობის პროცესში მოსწავლებმა დაიწყეს ფიქრი და ეს არ არის შემთხვევითი. მუშაობისას გამოვიყენე ინტეგრირებული ფორმები, წინასწარ გავიცანი მე პირადად საგნობრივ სტანდარტებს, რათა მეპოვნა უმთავრესი კონტექსტი მუსიკის საგანთა საერთო გამჭოლი კომპეტენციები. სწავლების ხუთივე პრინციპის გათვალისწინებით კომპლექსური დავალების შესრულებისას შეფასების მთავარ ორიენტირს წარმოადგენდა გამჭოლი უნარები და ღირებულებები. კერძოდ, კრიტიკული აზროვნება, თანამშრომლობა, კვლევა, სწავლის სწავლა, დამოუკიდებლად საქმიანობა, პასუხის მგებლობა. მეცხრე გეკლასში 23 მოსწავლეა, კომპლექსური დავალება შეასრულა 20 მოსწავლემ, სამი კი მაქსიმალურად ჩართული იყო ეტაპებზე მუშაობისას. საინტერესო იყო კომპლექსურ დავალებაზე მუშაობის პროცესი. ორგანიზაციული თვალსაზრისით მე მგონი ყველასთვის საინტერესოა ეს საკითხი. მოგეხსენებათ, მეცხრე კლასის მეორე სემესტრში მუსიკას კვირაში ერთი საათი აქვს დათმობილი. ცხადია, ეს დრო საკმარისი ვერ იქნებოდა დავალების შესასრულებლად. სკოლის მაქსიმალური ხელშეწყობით და დახმარებით დავალების ეტაპები და პრეზენტაცია მოსწავლეებმა სრულყოფილად წარადგინეს. მათი თხოვნით ჰქონდა ასევე დამატებით ჩართები Teams-ის პლატფორმაზეც. კომპლექსურმა დავალებამ კაფეო დამანახა დემოკრატიული კომპეტენციების აუცილებლობის როლი სასკოლო საზოგადოებისათვის. პირველ რიგში ეს გამოიკვეთა დირექციის კათედრებისა და პედაგოგების ერთსულოვნებაში. სასკოლო კულტურის განვითარებას და ხელშეწყობას განაპირობებს ასეთი კონსოლიდაცია სწორად დასახული მიზნების ირგვლივ. ეს პროცესი აბსოლუტურ ღიაობასა და ურთიერთპატივისცემას ეფუძნებოდა. კომპლექსური დავალება მოიცავდა მოსწავლეების, პედაგოგებისა და მშობლების მაქსიმალურ ჩართულობას. ახლა გავყვეთ პროცესს, თუ რა ეტაპები გავიარე და რა კვლევებს დაეფუძნა ჩვენი კომპლექსური დავალება. კომპლექსური დავალება ესა სწავლების გზა, ანუ ვასწავლოთ თუ როგორ უნდა ისწავლონ, თუ როგორ უნდა ისწავლონ. სწორედ ამ საკითხის სრულყოფაში დამეხმარა სწავლების ხუთი პარადიგმა და თითოეული მოსწავლის საჭიროებისა და შესაძლებლობების ფუნქციური კომპონენტური უნარები. რას მოვიაზრებ ამ დებულების ქვეშ? როგორც მოგახსენეთ, კომპლექსური დავალების სახელწოდება მითოლოგიური თემები თანამედროვე კომპოზიტორების შემოქმედებაში, რუსთა მეიფარიანის ვოკალური ციკლისათვის ორფეას მოგზაურობა, რა მიმართებებით მომზადდა სამუშაო პროცესი. წინარე ცოდნა, რომელიც მოსწავლებმა ნიბელუნგის ბეჭდის კომპლექსურ დავალებაზე მუშაობისას შეიძინეს, დაეხმარა მათ მეტაფორულ სახისმეტყველურ გააზრებაში, სემიოტიკური ნიშნებით შინაარსის ამოცნობაში, მოსწავლეებისათვის უკვე ფუნქციურად და რეფლექსირებულად ნაცნობი იყო აიკონი, ინდექსი და სიმბოლო, რომელსაც თანაბრად იყენებს როგორც კლასიკური, ისე თანამედროვე მუსიკა, ხელოვნება და ლიტერატურა სახეებით მეტყველებისა და ამოცნობისას. დაკვირვება, დასკვნების საფუძველზე განზოგადებები, ფლექსიურობა, შემოქმედებითობა და რაც მთავარია, თავისუფლად აზროვნება, ოპერირება თანამედროვე მუსიკისა და ლიტერატურის ხელოვნების ენობრივი შესაძლებლობებით, ამ ყველაფერმა კომპლექსურ დავალებაში მომცეს საინტერესო ნაზრევები თითოეული მოსწავლის ნამუშევრის სახით. ეს გახლავთ დიაგრამა, ერთგვარი კოგნიტური ორგანიზატორი, თუ როგორ მუშაობდით დავალებაზე, რა მოგცა ამ დავალებამ და რა შედეგზე გაგვიყვანა, რომ კომპლექსური დავალებისთვის უმთავრესი, ასე ვთქვათ,
როგორ გითხრათ, მთავარი ყველაზე მნიშვნელოვანი სკოლისათვის ეს იყო დემოკრატიული კულტურისთვის ხელშეწყობა. სასკოლო კულტურის განვითარება აქ ჩართული იყო აბსოლუტურად ყველა კათედრა. მოგეხსენებათ, ზემოთ აღნიშნეს, რომ ეს იყო ინტეგრირებული მუშაობის ფორმა. საგანთა ინტეგრაცია და რა თქმა უნდა მუშაობის კონკრეტული ფორმები, ეს იყო კვლევა, აღმოჩენები, დაკვირვებები და განზოგადებები, ნუ კრიტიკულ მსჯელობებს და ასე ვთქვათ, ინდუქციურ და ემპირიულ დაკვირვებას აღარ გულისხმობ უკვე. ჩვენი პროდუქტი იყო კრიტიკული მიმოხილვა, ძირითადად მოსწავლეებს ამ რუსთამეფ არიან ციკლის ასე ვთქვათ მოსმენის შემდეგ უნდა დაეწერათ კრიტიკული მიმოხილვა. საბოლოო პროდუქტი ეს გახლდა და იმისათვის რომ ეს ყოფილიყო ძალიან რელევანტური საგნებთან მე დამჭირდა ზემოთ აღნიშნე ასევე თუ შეიძლება შეგახსენებთ საგნების საგნობრივი სტანდარტების შესწავლა განსაკუთრებით ქართული ენისა და ლიტერატურის ფილოსოფია მოგეხსენებათ არის სწავლება მაგრამ რაღაც საწყისები არის მე-11 მე-12 კლასში და ნუ ამის რაღაც თემებსაც გადავხედე რისთვის, აი რატომ გავაკეთე ეს? იმიტომ რომ მეპოვა ხიდი ლიტერატურას, მუსიკასა და ფილოსოფიას შორის. ქართული სახელმძღვანელოს ეს დავამუშავე მე პირადად, ეს მეორე თავი, სადაც უშუალოდ მეორე ნაწილში არის ასეთი თავები, კოლეგებო, მხატვრული ანალიზის ელემენტები, მესამე თავში შედის სტილი და სტილიზაცია. მოსწავლეებს ჰქონდათ ასევე სათანადო საფუძველი მიწოდებული ქვეთავებისაგან განსხვავება, იგავი, სატირა და იუმორი და აბსოლუტურად პირდაპირ გადიოდა ეს აი ამ ჩვენს თემაზე, მითოლოგიაზე. დამატებით მომიწია ასევე მოსწავლეებისათვის გამეცნო შვეიცარიელი ფსიქოანალიტიკოსის კარლ იუნგის არქეტიპების თეორია, ვინაიდან კომპლექსური დავალების მოსასმენი მასალა და ზოგადად ის შინაარსობრივი დანართი, ვისაც გიმუშავიათ ამ დავალებაზე, გახსოვთ ალბათ, რომ პირველი არის ტექსტი და აბსოლუტურად ის ფუძნება სიმბოლოებს და ამისთვის მე მომიწია დამატებითი რესურსის გაკეთება ჩემს მოსწავლეებთან ერთად და იმას გაჩვენებთ. იმისათვის რომ ეს ჩემი პედაგოგიური გამოცდილება კონკრეტულად აი ამ დავალებაზე მუშაობის პროცესი ჩემი პედაგოგებისთვის და მეგობრებისთვის, კოლეგებისთვის ყოფილიყო ძალიან ღია და უბრალოდ გაზიარების შესაძლებლობა მქონოდა, ამისათვის მე სტატია დავწერე და გამოვაქვეყნე ინტერნეტ ჟურნალ მასწავლებელში. ეს არის 21 აპრილის, დიახ, ამ 2022 წლის 21 აპრილის სტატია, სახელწოდებით მითოლოგიის გააზრება მუსიკის ესთეტიკაში კომპლექსური დავალებისათვის. ეხა თემა: მითი და რეალობა მუსიკაში. საკითხი: მითი თანამედროვე მუსიკაში და პირობაში. მოგახსენეთ რომ მოცემული მუსიკალური ნომრების, ტექსტების და ყალიბის გამოყენებით მოსწავლეებს უნდა დაეწერათ კრიტიკული მიმოხილვა მითოლოგიური თემები თანამედროვე კომპოზიტორების შემოქმედებაში, რუსთამე ფარიანის ვოკალური ციკლისათვის, ორფეას მოგზაურობა და რა ინსტრუქცია უნდა ინსტრუქციით უნდა ეხემძღვანელა მათ, უნდა მოესმინათ რა თქმა უნდა ამ ნაწარმოებებისათვის და ამოეკითხათ თანამედროვე მუსიკის მახასიათებლები, მიესადაგებინათ თანამედროვე მუსიკის გამომსახველობითი ხერხი მითის შინაარსისათვის და ასევე თუ როგორ გადმოიცემოდა მუსიკაში მითში ჩადებული ქვეტექსტები, თავიანთი რეფლექსიები უნდა მოეტანათ ჩემთვის. ეხლა რომ საკვანძო სიტყვებს უნდა გაყოლოდნენ მოსწავლეები. ეს გახლავთ განშორება, მოგზაურობა, გზა, ნაკადული, განსაცდელი, თოკი, ხეები, ჩრდილები, ოქროს ველი, ოცნება, მთესველი, ვარდის დაჭნობა, ნავი, დაბრუნება და მათ თავად აღმოაჩინეს, რომ ეს არის სახარებისეული ტექსტები, რომელიც აბსოლუტურად საფუძვლად უმზადებს ქრისტიანულ პერიოდს. ეს მითოლოგიური ძალიან საინტერესო პერიოდია, ასე ვთქვათ, ეს ანტიკური პერიოდი ერთგვარი მზადება ზუსტად იმ ქრისტიანული პერიოდის შემოსვლისა. და რომელ შედეგზე გავედი და რომელი, ასე ვთქვათ, ინდექსები იყო ჩემთვის ძალიან მისაღები, რომ ერთგვარი საზომი მქონოდა თუ რა უნდა გამეკეთებინა, სწორად თუ მივდიოდი და ასე შემდეგ. ეს იყო მუსიკა საბაზო 2, მუსიკა საბაზო 4, მუსიკა საბაზო 5. აი ამ შედეგებით მე გავედი ჩემი მოსწავლეების ნამუშევართან. ეხლა რომელი სამიზნეები და ქვეცნებები, ტერმინები დამუშავდა კომპლექსურ დავალებაში? ეს იყო მელოდია, რიტმი, სემპლირება, ჰარმონია, ინტონაცია, ლაიტმოტივი, ფორმა, ჟანრი და ყველაზე უმნიშვნელოვანესი სახეობრივ შინაარსობრივი ტრანსფორმაციისათვის ეს იყო ბგერა. როგორც სამიზნეების შემაკავშირებელი, მოდით ისევ ჩემი დავალებიდან გამომავალ ერთგვარი რიტურნელი.
ამ სამი ზნეცნებებს შორის. ეხლა ბგერა, როგორც მითოლოგიის მთავარი მახასიათებელი მე-21 საუკუნის აკადემიურ მუსიკაში, რა ეკისრება მას ამ ახალ თანამედროვე გააზრებაში და ფილოსოფიაში? ახალი ჟღერადობების შექმნა, უკვე კარგად ცნობილი ინსტრუმენტების ტემბრალური შესაძლებლობების გაფართოება, რაც ხმის გამოცემის ახალი ხერხებით მიიღწევა. ბგერის სპექტრის, სიხშირის რხევის, ტემბრის ჟღერადობების დაწყებისა და დასრულების სხვადასხვა მუსიკალური ხერხით გადმოცემა, ასევე აუდიო ჩანაწერებისა და ერთდროულად, ასე ვთქვათ, ცოცხალი შესრულებით ამ ყველაფრის გაჟღერება, ანუ სემპლირება ამ ყველაფრისა, დროისა და სივრცის შეკუმშვა, გაფართოება სხვადასხვა რიტმო ინტონაციური პატერნების მონაცვლეობის გზით და რა მეთოდოლოგიაა? ეს არის სონორისტიკა, ანუ ოპერირება ტემბრებითა და ფონური თანხმოვანებებით. ეს მეთოდი გულისხმობს უცნაურ ტემბრალურ კოლორისტულ ჟღერადობას, ხმაურს მოცემულ საკრავზე არა ტრადიციულ შესრულებას, ერთი ლაქების კლასტერების გამოყენებას. ეხლა ჩვენი ეტაპები, რა ეტაპები გაიარეს მოსწავლეებმა? რა თქმა უნდა, წინარე ცოდნა, რომელიც კომპლექსური დავალების საფუძველს წარმოადგენდა, ითვალისწინებდა მე-21 საუკუნის კომპოზიტორების საკომპოზიციო დამწერლობის მითოლოგიურ სიუჟეტის თანამედროვე გამომსახველი ენით აღწერას, სტილიზაცია, შინაარსის სემიოტიკური ნიშნების წაკითხვა, კომპოზიტორისეული რემარკა, ინსტრუმენტების პრეპარირება, როგორც სივრცი დროებითი დისტანციის გადმოცემის შესაძლებლობა. ეს ყველაფერი გააზრებული იყო თეამას გრეევის, სალვატორე შარინოს, რიჩარდ დანიელპურის, ჟერარ გრიზეს ინსტრუმენტულ მუსიკაში. ეხლა მეორე ეტაპზე რა გავაკეთეთ? მოსწავლეები მითოლოგიურ ტექსტს ადაგებდნენ მუსიკალურ ფრაგმენტს, მითის მახასიათებლების გათვალისწინებით. გახსოვთ ალბათ, რამდენი ტექსტია, ხო, 4 ძირითადი ტექსტი, რომელსაც გააზრებითაც უნდა მისულიყვნენ ისინი ამ ვოკალურ ციკლთან. და ეხლა მესამე ეტაპზე მათ გაიაზრეს, რომ მითის მახასიათებლები არის სინკრეტულობა, ირეალურობისა და რეალობის განყრელობა, დიალექტიკა ყველაზე უმთავრესი, რომ მითში ყველაფერი მოძრაობს, რაღაც რაღაცისაგან იბადება, იწვლება და სრულდება, და უნივერსალურობა, რა თქმა უნდა, ყოველი სიუჟეტი წარმოადგენს ადამიანის ცხოვრების დიად პროცესს სამყაროსა და საზოგადოებაში. ეხლა ეტაპი 4. მუსიკალური ფრაგმენტების კონტექსტუალიზაცია, მეტაფორების გადმოსაცემად აკადემიური და სონორული ჟღერადობების ერთგვარი რელევანტობა. ეტაპი 5. კომპლექსური დავალებების დანართებზე, პირველი 2-3 დანართი, 3 დანართისაგან შედგება, კიდევ გავიმეორებ, ეს ჩვენი დავალება. ამაზე მუშაობა, მითოლოგიურ ტექსტში საკვანძო სიმბოლურ სიტყვებზე მუშაობა, არგუმენტირება, თური სიმბოლოა ნავი, მოგზაურობა, გზა, განსაცდელი და ვრუნება, განშორება, ნაკადული, ხები, ჩრილები და სხვა. და როგორ გადმოიცემოდა ეს ყველაფერი მუსიკაში საკრავების ტემბრების შესაბამისობებით და როგორც ზემოთ მახასიათებლებში განვავრცე წეღან აღნიშნეს უბრალოდ ეს ყველაფერი მოსწავლეების, ასე ვთქვათ, ნამუშევრების დასკვნის შედეგად მაქვს თქვენთან მოტანილი ძვირფასო კოლეგებო. კარლ იუნგის არქეტიპები, რომელიც პლატონის გამოქვაბულის ალეგორიის ექვივალენტურია, რას ეფუძნებოდა ეს ალეგორია? რომ საკუთარი თავის აღმოჩენის მოგეხსენებთ, კიდევ შეგახსენებთ, რომ აი ამ მითში მთავარი არის მოგზაურობის ლაიტმოტივი, არა ოდისეა ადამიანის, რა თქმა უნდა, მისი მეტაფორული გადატანითი მნიშვნელობებით, ხო? საკუთარი თავის აღმოჩენის, საკუთარ თავში ორი საწყისის, აჩრდილისა და პერსონის არქეტიპებს, შინაგანი მე, აჩრდილი ანიმა და ანიმუსი, იმიტომაც ქვია მას ორფეა, სადაც არის უნიფიცირებული ეს ორი საწყისი, ანუ გამთლიანებული, არა? პერსონა, რომელიც განასახიერებს იმას, თუ როგორ უნდა წარვუდგეთ ჩვენს თავს სამყაროს, როგორ წარვუდგენ ჩვენ თავს სამყაროს, მრავალ ნიღავთა კრებსი, ნაკრები, რომელიც იცავს ასევე ჩვენს ეგოს. ეს არის იუნგის მანდალა, ძვირფასო კოლეგებო, თავად იუნგის მიერ მის ნაშრომებში ვიპოვე ეს და მერე ჩემს მოსწავლეებსაც ვაჩვენე და მინდა გაჩვენოთ უბრალოდ დამატებითი რესურსი, რომელიც აქ თავისი ილუსტრაციებით მაქვს, თუ თქვენი ინტერესის სფერო იქნება, ეს აუცილებლად გამოგიგზავნით. ასევე აქვე არის ფილმი პლატონის გამოქვაბული,
ცნობილი საავტორია, რომელზეც ძალიან საინტერესო დისკუსიები წავიდა. თქვენ თვის მინდოდა ესეც მეჩვენებინა, რომ მითოლოგიის მახასიათებლები მე-21 საუკუნის აკადემიურ მუსიკაში, მითის მახასიათებლები, ახლა გაგიკვირდებათ პროგ-როკის მახასიათებლები რატომ? იმიტომ რომ ფაქტურად მითის თემა პროგ-როკში აბსოლუტურ იგივე მახასიათებლებს ეყრდნობა. უბრალოდ იქ ემატება, რა თქმა უნდა, ახლებური გამომსახველობისთვის ეს რიფი და დამატებითი, ასე ვთქვათ, ჟღერადობებისათვის ეს განსაკუთრებით ხმის ხმაურის და ციტატების გამოყენება და სამის დეცნებები, ეს მოგახსენეთ, ეს დამატებითი რესურსი, რომელიც ფაქტიურად დამეხმარა იუნგის სწორად გაგებაში, არქეტიპების გაშლაში, ილუსტრაციებში. ვოკალურ ციკლში განსაზრებელი იყო ორი დანართი: მითოლოგიური ტექსტი განშორებას, განსაცდელსა და დაბრუნებაზე. მეორე დანართი წარმოადგენდა ერთგვარ ტექსტს ფორმების ამოცნობასა და სტილიზაციის განსაზღვრისათვის. გახსოვთ ალბათ, რომ იქ იყო ღია დავალებები, სადაც უნდა დაეწერათ მათ. შემოსახაზი ფაქტიურად არაფერი არ იყო, თავიდან ბოლომდე სამსჯელო და, ასე ვთქვათ, ემპირიულ დაკვირვების შედეგად თავისი დასკვნები უნდა გააკეთებინა ბავშვებს. და მესამე გახლდათ ეს კრიტიკული მიმოხილვა, სადაც უკვე მესამე დანარჩი ისინი წერენ თავიანთ მოსაზრებებს. დასკვნაში თითქმის ყველა მოსწავლისთვის ამოსავალი კითხვა, როცა ვასწორებდი: ვინ ვარ მე, რომელიც ტექსტში და მუსიკაში გმირის მოგზაურობის ლაითემა, რომელიც საკუთარ თავთან დაბრუნების სიმბოლოა, ძალიან საინტერესოდ ინტერპრეტირდა თითოეულ მათგანთან და მე წარმოგიდგენ ჩემს ნამუშევრებში ზუსტად მათ ვარიაციებს. მოსწავლეთა ნამუშევრები ნათლად მოწმობს, რომ საგანთა შორის ურთიერთმიმართებები და ცოდნათა კავშირები ეს უმთავრესია და სწორედ ჩემი ნამუშევრები აქედან გამომდინარე შევაფასეს სოლო ტაქსონომით, რათა მქონოდა შესაძლებლობა, რომ, ასე ვთქვათ, სათითაოდ დაკვირვებოდი მათ ამ ჩვენი, ასე ვთქვათ, ძალიან საინტერესო ინსტრუმენტით, რომელსაც სოლო ტაქსონომია ქვია, ხო? ეს იერარქიული დონე ძალიან კაფიოდ გამოიკვეთა. ეხლა უშუალოდ გადავა, აი აქედან გავშლი, თუ შეიძლება, რომ თქვენთვისაც ეს ნათელი იყოს. დიახ, მოსწავლე პირველი, მე შევაფასე მიმართებითი დონით, აი ეს არის უცებ მიმოვიხილავ ამას, ბუნებრივი ამას ვერც წავი კითხავ და ვერც ამის ძალიან დამღლელიც იქნება. უბრალოდ ჩემს შეფასებაში თავს მოუყრი ამას ყველაფერს, ვირფასო კოლეგებო. იცით, რომ ეს აი ნახეთ, როგორ მიყვებიან, კითხულობენ, იაზრებენ ტექსტს, განშორება, განსაცდელი დაბრუნება, უსადაგებენ თავიანთ მიერ, ასე ვთქვათ, შერჩეულ მუსიკას აბსოლუტური სიზუსტით თითქმის, მიმართებით დონე რატომაც მერე მოგახსენებთ მაგას, რა დააკლომან იმისათვის, რომ ყოფილიყო აბსტრაქტული დონე. აქ ღია დავალებაში აბსოლუტურად ასაბუთებს ფორმას, რიტურნელის ფორმას ზუსტად აქვს ამოცნობილი, სტილიზაცია გვახსოვს ყველას, ღია დავალებები შესებული აქვს და შესავალ ნაწილ. აი აქ უკვე დანართი მესამე, როცა უნდა დაეწერა, დაწერილი აქვს ძალიან საინტერესოდ ყველაფერი, ფაზების დახასიათებაში გამორჩენილი აქვს ეს პატარა ეპიზოდი, სადაც ზუსტად უნდა გაეაზრებინა მას განწყობა და ამიტომაც არის ეს მიმართებითი დონე ჩემთვის. ეხლა როგორ შევაფასე, ძვირფასო კოლეგებო, მე მგონი თქვენთვის ეს უფრო საინტერესოა, როგორ დავინახე მე. მოსწავლე მაქსიმალური გააზრებით შეასრულა კომპლექსური დავალება, სამივე დანარჩი გამოავლინა არგუმენტაციის უნარი, მან შეძლო ეტაპებში მიღებული ცონის ტრანსფერი რუსუდან მეიფარიანის ვოკალურ ციკლში ორფეაში. იგი არჩევს მუსიკალურ ფრაგმენტებს გამომსახველ ხერხების დომინაციაზე დაყრდნობით და ქვეტექსტებს პირველი დანარჩის ბოლოს ახლებურად იაზრებს. უნდა აღინიშნოს, რომ წერითი ნაშრომის წარდგენისას მოსწავლემ ზეპირად დაასაბუთა თითოეული ფრაგმენტის მუსიკალურ მხატვრულ სახეობრივ მხარე. მეორე დანარჩი სწორად ამოიცნო სქემის სტრუქტურა და ზეპირი მსჯელობის დროს ეს მოძრაობა წრეშია და რა. მოსწავლემ საინტერესო თახსნა რიტურნელის ჟანრი, მან დაასაბუთა, რომ რიტურნელი არ არის მხოლოდ შესავალი, იგი არის მზადება მოქმედებისათვის. შესაბამისად, მან სწორად ამოიცნო სტილებიც, მისთვის ყველაზე რთული მიმდინარეობა, მაინც ამოსაცნობად აღმოჩნდა მოდერნიზმი. საუბრისას აღნიშნა, რომ ვერაფრით ვერ იპოვა კავშირი რიტურნელთან მუსიკალური ენის თვალსაზრისით, რომ ჰარმონია არის დისონირებული, ოდნა ბუნდოვანი, რიტმი არათანაბარ ზომიერია. ყველაზე მარტივად რომანტიზმი, ბიზეს ფრაგმენტი იყო, გახსოვთ ალბათ, ამოიცნო. აი გრძელდება შეფასება, თვითონ კოლეგებო, ეხლავე
გავადიდებ და ახსნა, რომ წინ მოდიოდა გრძნობა და ემოცია მუსიკაში, რომელიც ინტერვალებმა, კერძოდ ტერციამ უკარნახა. საინტერესოა მოსწავლის მიმართება ხელოვნების საგანთან, კითხვაზე, თუ რატომ შეარჩია კომპოზიტორმა ეს სტილი ბაროკო. მოსწავლის პასუხი იყო, რომ ამ რიტურნელებისა და ციკლის მუსიკამ მას გაახსენა პარისი და ელენე, მითოლოგიური პერსონაჟები. მეორე დანართი თითქმის სრულად აქვს შესრულებული მოსწავლეს, ანუ სადაც ღია კითხვები იყო, აბსოლუტურად შევსებული აქვს. დანართი ბოლოს განწყობა მხატვრული ხერხები და მუსიკალური სტილი, ანუ მახასიათებლები, სწორად მიაკუთვნა თითოეული ფაზის მუსიკალურ ფრაგმენტებს, ახსენებს ასეთ ფრაზას სიმებიანებისა და ვოკალის დიალოგებს. ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა და ამიტომ მის პრიორიტეტად მივიჩნია მისი ნამუშევრის და სწორედ ეს გავახმოვანე ახლა მე. მესამე დანარჩი მოსწავლე აკეთებს ანალიზს მახასიათებლებზე დაყრდნობით. ტენდენციების წარმოჩენაში სწავლობს ბგერის სპექტრს, ფორმის დასაწყისსა და დასასრულზე, პატერნზე, როგორც განმეორებად ფორმულებს ეს, სრულ მიმართებას აკეთებს ტექსტსა და მუსიკას შორის. პოულობს პარადიგმულ მიმართებას, განშორებას განსაცდელსა და დაბრუნებას შორის. მუსიკალური ფრაგმენტების მახასიათებლების დახასიათებებთან დაკავშირებისას პირველ ფაზაში მოსწავლე ახსენებს სიტყვას ლაიტმოტივი მეხუთე, მეორე ფრაგმენტებში და რიტურნელში, რომელსაც ასაბუთებს არგუმენტირებულად და მას იდეის მოგზაურობის ოდისეას განზოგადებად თვლის. მესამე ფაზას უსადაგებს პირველ და მესამე მუსიკალურ ფრაგმენტებს, რომელსაც თავისუფალ მოხედიალეს სულს ამსგავსებს და ასოციაციას აკეთებს სხვასთან. ეს კი მელოდიის გამომსახველი ხერხის საშუალებით ამოიცნო მან. დაასკვნათ, საინტერესოთ აქვს განზოგადებული გრძელი მოგზაურობისას და დაბრკოლებების მიუხედავად მოგზაურობის შემდეგ ხვდებით, თუ ვინ ვართ და ვინ გვინდა რომ ვიყოთ. და ეხლა მე რა ვურჩიე მას, რომ ის გადავიდეს აბსტრაქტულ დონეზე, ანუ რა შევთავაზე მას დამატებითი მასალის სახით. შესანიშნავი ანალიზია, ეს ჩემი კომენტარი გახლავთ, გირჩევ. ახლა ხელახლა მოისმინო ექვსივე მუსიკალური ფრაგმენტი, სტილური მახასიათებლების ზუსტად ამოსაკითხად სამივე ნაწარმოები, ეს ბიზე, რაველი, მონტევერდი, რომელიც სტილიზაციაში ჰქონდათ მიცემული, წაიკითხე გომბრიხის ბაროკო და მოისმინე ჩემი ერთ გადმოგზავნილი ფრაგმენტი ჰენდელის ოპერიდან ქსერქსე. ბაროკოს პერიოდის მუსიკალური ენისის ადავის, გამჭვირვალობისა და ამავდროულად ამაღლებული მდიდრული ჟღერადობის გაცნობიერებისათვის, მომავალში აქ მიღებული დაკვირვებები და აღმოჩენები გამოიყენე ლიტერატურასთან, ხელოვნებასთან, ისტორიასთან ინტეგრირებისას. გისურვებ წარმატებას. აი, მე მაქვს კიდევ მეგობრობა ერთ მოსწავლეს წარმოგიდგენ თქვენი ნებართვით, ეს არის აბსტრაქტული დონე. ძალიან საინტერესო ბიჭი გახლავთ ეს მოსწავლე, დამოუკიდებლად ეცნობა დასავლეთ ევროპულ ლიტერატურას, ხელოვნებას, ისტორიას. მის ნამუშევარში და კრიტიკულ მიმოხილვაში ეს ძალიან გამჭვირვალედ გამოიკვეთა, რომ იტყვიან. აი, შესრულებული აქვს ფილიგრანული სიზუსტით, რომ იტყვიან. აი, ეს მისადაგებები დავალებაში, ფორმა ზუსტად აქვს ამოცნობილი, რიტურნელის ფორმა, ღია დავალებები, აბსოლუტურად და ისეთი საინტერესო ნააზრევები აქვს მას, ფაზების მისადაგება და მისი კრიტიკული აი ეს მიმოხილვა. და ეხლა მე გადავალ მის, ასე ვთქვათ, შეფასებაზე. რატომ შევაფასე ის მე აბსტრაქტული დონით? რა გააკეთა მას და ანუ ამ ცხრავე გვერდის, ერთგვარ კვინტესენციას ალბათ მიხვდით მეგობრებო, რომ ვაკეთებს ზუსტად აი ამ შეფასებაში, სოლო ტაქსონომიაში. მოსწავლე სრულფასოვნად ასრულებს დავალებას, ურთიერთ დაკავშირებულად მსჯელობს საგნის ფარგლებში გამოკვეთილ ყველა სამიზნეცნებს, აღნიშნავს იმ ცნებასაც, რომელიც კომპლექსურ დავალებაში არც არის გათვალისწინებული, ანუ ლიტერატურაზე შეყვარებულია და მოკლედ ლიტერატურის რითმაზე მესაუბრებოდ. მის მიერ შესრულებულ ნაშრომსა და პრეზენტაციაში გამოიკვეთება კომპლექსურ დავალებაში დასმული მხატვრული ამოცანის გადაჭრის საკუთარი ხედვა. მოსწავლის ინტერპრეტაცია მუსიკალური მასალის შერჩევაში მის პირად გამოცდილებას უკავშირდება. აქ იგულისხმება მოსწავლის უზადო სიყვარული ლიტერატურის, ისტორიის და ზოგადად ესთეტიკური
საგნების მიმართ სამივე დანართის რუ ყოფილა და წარმოდგენილი. მოცემულია სწორი და გააზრებული გადასვლები დეკლარატიული ცოდნიდან ტრანსფერულ პიროვნულ აზროვნებამდე, ამის აბსტრაქტირებას მოსწავლე გვაძლევს დასკვნით ნაწილში, სადაც იყენებს ფსიქოლოგიურ ფილოსოფიურ გრადაციებს მაქსიმალური დატვირთვით ეყრდნობა გამომსახველი ხერხებით შინაარსის გადმოცემას და მინდა წაგიკითხოთ მისი დასკვნა უბრალოდ აი ეს ავთენტურობა სპეციალურად არაფერი არ შევასწრე, ის არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ მათი ნააზრებია ზუსტად ჩვენთვის ყველაზე მისაღები და დასკვნებსაც და მომავალ დავალებებსაც ზუსტად ამის მიხედვით ვაგებთ, ხომ სწორია? რუს და მეიფარიანის ორფეას მოგზაურობა და კარლ იუნგის ფსიქოანალიტიკური მიმოხილვა ვინ ვარ მე ამ ნაწარმოებში გადმოცემულია საკუთარი თავის ძიების პროცესი, როდესაც ადამიანი პოულობს საკუთარ თავს და ამარ ცხებს ჩრდილებს. Ну, ჩრდილები იუნგთან ეს ადამიანური ნაკლოვანებებია მოგეხსენებათ. ეს მისი, ასე ვთქვათ, მიგნება არის ძალიან საინტერესო ადამიანის. აი ახლა მე უბრალოდ რეკომენდაცია არ მივეც იქიდან გამომდინარე, რომ ეს ყო აბსტრაქტული შეფასება, უბრალოდ ვურჩი, რომ კიდე უფრო გამდიდრებულიყო მისი ეს შემოქმედებითი პალიტრა და აი ეს ვურჩი ემას მე უფრო სწორად. შენ მიერ შესრულებული დავალება უმაღლეს შეფასებას იმსახურებს, რადგან კარგად გაქვს დანახული. დავალებაში დასახული მხატვრული ამოცანა, მის გადასაჭრელად მოყავს არგუმენტირებული და ურთიერთდამაკავშირებელი ეს მაგალითები. შენი ინტერპრეტაცია და ხედვა ძალზედ საინტერესოა და უკავშირდება პირად გამოცდილებას. შენი მსჯელობა საკითხის განზოგადების და დაკავშირებების გამოკვეთის საშუალებას იძლევა. საუბრისას საინტერესოდ მსჯელობდი და მოყავდა მიმართებები ხელოვნები და იყენებდი სურათებს მუსიკალური ფრაგმენტების გააზრებისათვის, კერძოდ რემბრანტის უძღების შვილის დაბრუნებასთან კავშირი ჩემთვის ყოველთვის დაუვიწყარი იქნება. ანუ ჩვენ ვეძებთ ჩვენ თავს და მაინც მივდივართ იქ, სადაც ვიბადებით, ჩემო კოლეგებო. აი ეს რემბრანტის სურათის მისი ბოლო ნამუშევრის იდეა სწორედ ამასთან და ეს სწორედ ამ ბავშვმა მიაგნო და ეს ჩემთვის ძალიან ამაღელვებელი იყო. დიახა, მომდევნო კომპლექსური დავალება კიდე უფრო საინტერესო და სიღრმისეულად გამოგივა, გისურვებ წარმატებებს. ეხლავე ძვირფასო კოლეგებო, და ბოლოს, კომპლექსური დავალების მთავარი იდეა თურისთვის მოდის ამ ქვეყნად ადამიანი, რა არის მისი მთავარი დანიშნულება, რატო მოგზაურობს იგი დროში? ამაზე პასუხ საინტერესო და არგუმენტირებულად მიაგნეს ჩემმა მოსწავლეებმა, რომ ოდისეა, როგორც ყველაზე მნიშვნელოვანი და სერიოზული მეცნიერება საკუთარი თავის ხელახლა აღმოჩენაში გვეხმარება. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.